მაინც მოგვიწია 5G-ზე ლაპარაკი. არის რეალურად 5G და 5G ინტერნეტი კავშირში არის კორონავირუსის გავრცელებასთან. 2024 წლისთვის მსოფლიოს მოსახლეობის 55% ახალი თაობის ინტერნეტი ექნება, რა. ორი ჯგუფი სოციალური ქსელის ერთ-ერთ ყველაზე დიდ პლატფორმაზე 28000 ადამიანი და პეტიცია 4000-ზე მეტი ხელმოწერით ერთი ყალბი ინფორმაციისთვის. არის თუ არა 5G ტექნოლოგია მართვის კონტროლის თვალთვალისა და ხელოვნური ინტელექტის სამართავის საშუალება. ამბობენ, რომ ეს მეცნიერების საბოლოო დასკვნას წარმოადგენს, თუმცა არავინ იცის, რომელ მეცნიერებაზე დაყრდნობით და რომელი მეცნიერების მიერ იქნა გამოტანილი ეს ვერდიქტი. და ეს ყალბი ინფორმაცია იზრდება ყოველდღე და მიდის იმ დონემდე, რომ ახალი ამბები წარმოებელი ევრონიუსიც კი მსგავს ჯგუფებში გავრცელებულ მოსაზრებებს იყენებს როგორც ოფიციალურ წყაროს, როგორც ფაქტს. რაც შეეხება ამ ყალბი ინფორმაციის მთავარი გავრცელების გზას, ის ყოველდღე ივსება არაზუსტი და დაუმტკიცებელი ფაქტებითა და არგუმენტებით, რომელთაგანაც თითოეულს დიდი გამოხმაურება მოჰყვება. ფუტიჯი ტექნოლოგიაში ამბულის არაფერი არ არის ახალი, ყველა ახალი Wi-Fi აღჭურვილია უფრო მაღალი სიხშირით, ვიდრე არის 5G. ჩვენ არ გადავდივართ ზემაღალ სიხშირეებში. რომელიც შეიძლება იყოს სიტყვაზე საზიანო. ამ ბოლოს ძალიან გავრცელებული არის მოსაზრება, რომ შეიძლება 5G ანტენების საშუალებით მოხდეს თვალთვალი, კონტროლი და ასე შემდეგ. მსგავსი აპარატურა უბრალოდ ფიზიკურად არ არსებობს დღესდღეობით და ეჭვი მაქვს, რომ უახლოესი რამდენიმე დეკადა მაინც არ არსებობს.